Revaz Lagidzi Samusiko Skolis Mosalut at Armada Bulisas Gorgaretuli Turne. Laureate is so devoted, Sertashoriso Doni certificate, Biturkechi Gamar Tuli Classicuri Musiki Sertashoriso Festivalitan. That Valer Bashimona Zileba support the piano ensemble that's Hratz Ladis Mosalepi, Luca Garnia Shulita Lizzi Lola Zeirepnen. Gamusulta Shedegeps competent or Juria, Pasebdam Soplus Hodas Hokwernebidan Maturi Sakart Velodanats. Turkechi საზღვაო საკურორტო ქალაქში მარმარეში ჩატარდა კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი, რომელშიც მონაწილეობდნენ ზესტაფონის რევაზ ლაღიძის სახელობის სამუსიკო სკოლის მოსწავლეები, საფორტეპიანო ანსამბლი ვერიკო კაშიბაძის და მარიამ ჭანტურიძის შემადგენლობით, ლუკა კახნიაშვილი და ლიზი ლოლაძე, ესენი არიან 9 წლების მოსწავლეები. ფესტივალი იყო ძალიან დატვირთული, ძალიან საინტერესო ჟიურის შემადგენლობა იყო ძალიან წარმომადგენლობითი. Აქ იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სირიიდან, ისრაელიდან და საქართველოს წარმომადგენელი მუსიკოსები აფასებდნენ ჩვენი ბავშვების შემოქმედებას. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის საკმაოდ პროდუქტიული აღმოჩნდა ჩვენი ბავშვებისთვის ეს ფესტივალი. Ეს იყო ძალიან კარგად ორგანიზებული ფესტივალი, სადაც ბავშვებმა დაისვენეს ძალიან კარგად, წარმატებული მონაწილეობით გამოირჩეოდა ჩვენი სკოლა, ასევე პედაგოგს, ეს მოსწავლეები ყველა არიან ქალბატონ ნელი ხუსკივაძის აღზრდილები. ამ ფესტივალზე დაფინანსების გარეშე რა თქმა უნდა ვერ მოხვდებოდით და ძალიან დიდი წვლილი შეიტანა გარკვეულმა პიროვნებებმა და ორგანიზაციებმა და მათ მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. Ეს არის კულტურისა და განათლების საქველმოქმედო ფონდის თავმჯდომარე ბატონი გივი ჯუღელი, რომელმაც აი ესე უანგაროდ დააფინანსა ლუკა კახნიაშვილის ფესტივალზე წასვლა, ასევე ჯორჯიან მანგანეზი ხელმძღვანელობას, ნუ ვისაც ეკუთვნის მინდა მადლობა გადაუხადო, რომ აი ვერიკო კაშიბაძე დააფინანსეს და რა თქმა უნდა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობა, რომელმაც დანარჩენი თანხა გამოყო იმისთვის, რომ ჩვენ ამ ფესტივალზე წასულიყავით, მათ შორის მეც ყოფილი ყავი ხელმძღვანელი ამ ბავშვების და წარმოგვეჩინა ჩვენი ზესტაფონელი ბავშვების შემოქმედება საკმაოდ მაღალ დონეზე. ჩვენ შევასრულეთ ვაჟა აზარაშვილის ნაცარქექია. ვიყავით 10 დღე და კარგად წავსდეგით მაყურებლის წინაშე. ჩვენთვის ძალიან კარგი იყო, რომ იქ ვიყავით წასრულები, ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. Და გაგმოგცეს დიპლომი საერთაშორისო და მივიღეთ მედალი. Rachmaninovis ნაწარმოებების შეასრულეს ფესტივალზე ლიზი ლოლაძემ და ლუკა კახნიაშვილმა. ლიზი ლოლაძემ თავისი გამოსვლით დიპლომანტის, ხოლო ლუკა კახნიაშვილმა ლაურეატის წოდება მოიპოვა. საერთაშორისო დონის სერტიფიკატი კი მათმა პედაგოგმა ნელი ხუსკივაძემ მიიღო. ჩვენთვის პირველი იყო, რადგან საზღვარგარეთ ვიყავით ჩვენი რაიონის სახელით, მაგრამ პირველ რიგში მინდა აღნიშნო ჩვენი დამფინანსებლები და ამასთანავე ჩვენი პედაგოგი ნელი ხუსკივაძე, რომლის გარეშედაც ჩვენ ალბათ არაფერი არ გამოჩნდებოდით. Რა თქმა უნდა, მან დიდი წვლილი შეიტანა ჩვენს შრომაშიდაც. ჩვენ მე შევასრულე რახმაინოვის მუსიკალური მომენტით თხზულება 16 ნომერი 4. Რა თქმა უნდა, ეს პირველი იყო, რადგან საზღვარგარეთ გავედით, რა თქმა უნდა ხელაც მოყვა, მაგრამ როგორც შევეცადეთ, ისე წავსდექით მაყურებლის წინაშე. ამასთანავე ჩვენ ავიღეთ მედალები და გავხდით დიპლომანტებიც. თურქეთში ქალაქ მარმარიში ჩატარდა ფესტივალი, სადაც წავსდექი ზესტაფონიდან 4 მონაწილე. Მე შევასრულე ვერადად რახმაინოვის პრელუდია ნომერი 5 და დავიმსახურე ლაურეატის წოდება და აგრეთვე მედალიც. Მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩემ პედაგოგ ნელი ხუსკივაძეს და ვინც დაამფინანსა ბატონ გივი ჯუღელს.
მეორე საჯარო სკოლა გოეთეს ინსტიტუტის პროექტის ნაწილი, გაცვლითი პროგრამის პერსპექტივა და უცხო ენაში მოსმენის კულტურის ამაღლებისათვის გადადგმული პირველი ნაბიჯები. სკოლაში, სადაც ცნობილი გერმანელი რეჟისორის ჰერმან ვედეკინდის კავშირები და ვიზიტები ისტორიის კუთვნილების მიუხედავად კარგად ახსოვს, გოეთეს ინსტიტუტთან ახალი ურთიერთობების ეტაპს იწყებენ. პირველი სტუმარი იქიდან უკვე ჩამოვიდა. Annabel Kornerma germanulenovani jgupebis mosstavleebtan zghaprebi tavis mshobliur enaze tsaikitkha. Germaneli stumari fikrobs rom Goethes institutis tsarmomadgenloba am formit kartvel mozardebshi utskhoelis mosmenit natslashi kulturis amaglebis khelshetsqobaze zrunavs. Ich bin hier, weil ich den Schülern gerne. Ich bin hier, weil ich den Schülern gerne. Am ხნის განმავლობაში ვიყავი სხვადასხვა კუთხეებში. Ვხვდები სხვადასხვა სკოლების მოსწავლეებს და მათ გერმანული ენის უკეთ გაგებაში ვეხმარები. Ეს არის Goethes ინსტიტუტის პროგრამა და მის ფარგლებში აქაც არაერთხელ ჩამოვალ. Ბავშვობა ახალი ძელი მოვა. Ბავშვებს უკითხავ ძმები გრიმების ზღაპრებს. Ეს მათ ლექსიკის გამდიდრებას და მოსმენის კულტურას აუმაღლებს. Мы фикрим ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ პროგრამების ჩატარება, რადგან ბავშვებს უადვილდებათ უფრო სმენითი უნარი, რაც უფრო ბევრჯერ ჩამოვლენ ჩვენთან ასეთი მასწავლებლები, როგორც ანაბელი, ძალიან მოხარული ვიქნები. Пират мерат შემეხება რაღაცები გავიგე, რაღაცები გამიჭირდა, მაგრამ ვფიქრობ საერთო ჯამში მეც კარგი იყო. რაღაცები გავიგეთ და მოხარული იქნებით თუ თუ კიდევ განმეორდება ასეთი პროექტები, იმიტომ რომ ჩვენს ხელს შეგვიწყობს და დაგვეხმარება უცხოენის შესწავლაში, არც სიადვილია და ხელს შეგვიწყობს რა თქმა უნდა. Მას შემდეგ რაც სკოლებში პრიორიტეტული ინგლისური გახდა, გერმანული ენის სწავლას მეორე საჯაროში მე-7 კლასიდან იწყებენ, როგორც მესამე უცხო ენისას. მოსწავლეებს გერმანულის ათვისებაში კათედრის ორი პედაგოგი ეხმარებათ. Ამ ბოლო წლებში უცხო ენის სწავლება, გერმანული ენის სწავლება ცოტა უკანა პლანზე გადაიწია და ჩვენ ეს პრობლემა ძალიან გვაწუხებს გერმანული ენის მასწავლებლებს. ვისურვებდით, რომ ხშირი ყოფილიყოს ასეთი შეხვედრები, ბავშვებს მოტივაცია გაუჩნდეთ, ისწავლონ უცხო ენა, გერმანული ენა და რა ვიცი, ძალიან კარგია და განსაკუთრებით მიეხმარება იმ ბავშვებს, ვით რომლებაც გადაწყვიტეს, რომ სამომავლოდ გერმანული ენა ჩააბარონ ინსტიტუტებში და აი ეს პუნქტი, რომელიც დაემატა და ფიქრობ, რომ ძალიან რთულია აზესტაფონელი ბავშვებისათვის მოსმენითი დავალების შესრულება. მათ ეს ძალიან გაუადვილებთ ამ დავალების შესრულებას, თუ კი ხშირი ექნებათ კონტაქტები ასეთ ცოცხალ ნამდვილ გერმანელებთან ურთიერთობისას. ეს დიდი პატივია, რომ ჩვენ სკოლაში გამოგუშვა გოეთეს ინსტიტუტის წარმომადგენელი და გვითხრა, რომ თქვენი ბავშვები მომზადილი არიან, გერმანულ ენას კარგად სწავლობენ და გვინდა, რომ ტურნე ჩავატაროთ თქვენ სკოლაში და მეც დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, იმიტომ რომ ბავშვებს გაუბედიდებთ, უკითხავს აგერს მე მიგინების ზღაპრებს, გაუბედიდებათ ლექსიკური მარაგი და შეეჩვევიან გერმანულ საუბარს. Goethes ინსტიტუტის ახალი პროექტი სკოლის ადმინისტრაციას უფლებას უტოვებს იფიქროს, რომ განახლებული კავშირების საშუალებით სკოლა შესაბამისი ტექნოლოგიებითა და საჭირო უცხოენოვანი ლიტერატურით სწორედ ამ ცნობილი სასწავლო ცენტრიდან მომარაგდება. ჩვენ გვინდოდა აღვედგინე ეს ურთიერთობები გერმანელებთან, გერმანულ ხარესთან და მიმართეთ გერმანიის საელჩო საქართველოში, დაგვეხმარა კულტურის ატაშე ბატონი ელერსი და დღეს გამოგვიგზანდა გოეთეს ინსტიტუტის წარმომადგენელი ქალბატონი ანაბელი, რომელიც ჩამოვაყალიბებს ჩვენ სკოლაში გერმანული ენის მოყვარულთა კლუბს, გერმანული ენის შემსრულებელთა კლუბს, სისტემატიურად პერიოდულად თვეში ერთხელ მაინც ჩამოვა ჩვენთან სკოლაში, ნახავს როგორ ძლევენ გერმანული ენის სწავლების კუთხით პროგრამას ჩვენი მოსწავლეები, არ არის გამორიცხული ზრუნავთ იმაზე, რომ დაგვაკავშიროს გერმანიაში რომელიმე სასწავლებელთან, რომ მოხდეთ ამ გაცვლით პროგრამაში, ძალიან ბევრი პროგრამები არის, რომ აღვადგინოთ ის ძველი ტრადიცია, გერმანულ ენას დაუთმოთ სათანადო ყურადღება და ფაქტიურად სამენოვანი გახდება სკოლა. გერმანელმა სტუმარმა მოსწავლეებს საჩუქრებით დაურიგა. ანაბელ კორნერი ზესტაფონის მეორე საჯარო სკოლაში იმდინარე პროექტის ფარგლებში კიდევ არაერთხელ ჩამოვა.